როგორ ხართ მეგობრებო? იმედი ხართ კარგად ყველანი. დღეს ვისვენებ სამუშაოდან და ერთი კვირა ვისვენებ. საღამოს მივდივარ მარტო სამუშაოზე. აი ეს რა მაქვს აქ? რაღაცა ბურტყლი მეძინება რაღაცნაირად დილით ადრე 9-ზე გავიღვიძე და ვეღარ დავიძინე. ვუყურებ ჩემს ვლოგებს და ვფიქრობ, რომ ყველა ვიდეო არის სხვადასხვანაირი და ვფიქრობ, რომ ყველა ვიდეო არის უკეთესი გადაღებითაც, იმიტომ რომ თავიდან დავიწყე გადაღება iPhone 11-ით, მახსოვს. და მერე ტელეფონში შევცვალე, ეხლა iPhone 15-ით, 15 Pro Max-ით ვიღებ და ძალიან მაგარი ხარისხისა აქვს. ვიღებ 4K-ით და მართლა ძალიან მაგარი ხარისხები არის. აი, მეძინება. ძალიან მაგარი ხარისხებია მართლა. ხარისხი არის ვიდეოზე თვითონ და ისა აი უკეთესი და უკეთესი ახლა ბოლო ვიდეოები რაც მაქვს დადებული. ეს გიჟი სახე მაქვს ძალიან. აი მე ხომ ეტყობა რომ გიჟი სახე მაქვს. ადრეა წავიყვანე თავის მეგობართან და მოვედი ისე უკან დავბრუნდი, მაღაზიაში შევედი და ვიყიდე პატარა პომიდორები რო არის ჩერი და კიტრი ვიყიდე. სალათა ვჭამოთ, იმიტომ რომ გუშინ ანდრიას დაბადების დღე იყო, ვინც არ იცით. და ერთი ნაჭერი ტორტი ვჭამე, ხინკალი მოვხარშეთ კიდე და ოთხი ცალი ხინკალი ვჭამე, ეგ არაფერი აღარაა, მაგრამ გუშინ არ მქონდა ნაჭამი, ეხა კარგად მაინც იცით რომ არ ვიკვებები, ეხა ყველაფერს არ ვჭამ. და ცოტა ზედმეტი მომივიდა ჭამა რა. ხო და დღეს ცოტა ისე ნეიტრალურად უნდა ვჭამოთ, ხო რომ ორგანიზმი შემიმსუბუქდეს, ასე ვთქვათ, კუჭი. იმიტომ რომ გუშინ მართლა ძალიან ბევრი ვჭამე და ვეღარ ვსუნთქავდი, ისე ვიყავი. რაღაცნაირად ვსუნთქავდი და გრძნობდი თუ როგორ მძიმედ ვიყავი, კუჭი მძიმედ მქონდა. ცოტა ხანი აქ ვზივარ, ვუყურებ თქვა ვიდეოებს, თან ვრთავ, ახალ ვიდეოებს ვუყურე და ძალიან მომწონს სხვათა შორის ჩემი ვიდეოები, უფრო მეტად გახსნილი ვარ და უფრო მეტად ანუ კარგად ვგრძნობ თავს ვიდეოებში, იმიტომ რომ თავიდან რო დავიწყე ვიდეოების გადაღება, სულ სხვანაირი ვიდეოები მქონდა ხოლმე, უფრო ალბათ მორიდებული. ეხა აღარ, ძალიან ჩვეულებრივ ვარ ვითომ არაფერი. და ეხა განსაკუთრებით საერთოდ, უბრალოდ ერთი ტელეფონის აღება მეზარება ხოლმე რომ ავიღო ტელეფონი. აი მეძინება. საყურეები მიკეთია, თუ მიყურებს, არ ვიცი, ის ადამიანი, რომელმაც მაჩუქა და გავიდა ძალიან დიდი დრო და სულ მახსოვს და ძალიან მიყვარს. მოვიკითხავ აქედან თუ მიყურებს. ისეთი ადამიანია, რომელიც იშვიათი არის ასეთი ადამიანი, რომ იპოვო მეგობრადაც და გვერდში რომ დაგიდგეს და ყველაზე გულწრფელი რო იყოს და ყველაზე კეთილი ადამიანი ნამდვილად. მოდი მიკროფონს გავიკეთებ და უფრო კარგად დაგელაპარაკებით. მოვიტანე ახლა ჩემი ნაძვის ხე, არ ვიცი როგორ ჩანს, მაგრამ ძალიან წამოწეული არის წინ და გასასწორებელია, იმიტომ რომ აღარ გვახსოვდა როგორ კეთდებოდა ერთმანეთზე ეს ნაძვის ხე, ხო, სხვადასხვა თავები აქვს და ერთმანეთს რო ჯდება. ხო და ის ვქენით, ვაკეთებდით და ანუ ვერ გავიგეთ როგორ უნდა გაგვეკეთებინა საერთოდ. ხო და მერე გავაფუჭეთ ზედა ნაწილი და მერე ძვლივ ჩაჯდა რა როგორღაც. ალექსიც მოვიდა. ხო ალექს? რა? ალექსი დღეს არ წასულა სკოლაში, დასვენების დღე ქონდა. არ მუშაობდა დღეს. ხო და ბოლო დღეები არის სკოლაში მაინც და აცდენენ ახლა ბავშვებიც. დავაკვირდი მიკროფონით რო გადავიღე წინა ვიდეოში, ხმა ძალიან ცუდად ისმოდა, უფრო ალბათ ცოტა შორს უნდა წავიღო, იმიტომ რომ. ნახეთ, ძალიან ცუდად ისმის ეხა ხმა რაღაცნაირად შხიკინებს მგონი და რა ვიცი. ძალიან საშინელებაა ამაზე. ხო და ასე ეს ნაძვის ხე არის გასასწორებელი და ძალიან ლამაზად მაქვს დადებული ის ქვედა მხარე ძალიან მომწონს, უბრალოდ გასასწორებელი ამ თავს რაღაცა. ჩამივარდა თითქოს. ჩემ ვიდეოებს უყურებ ისევ და უფრო ბევრ რამეს ვსწავლობ თითქოს. და ბევრ რამეს ვასწორებ. მე მიცადეთ ერთი წუთი. თვალში რაღაცა ჩამივარდა თითქოს. ნაძვის ხის შუქს აქვს სხვადასხვა განათებები, მაგრამ ეს ყველაზე ლამაზი არის. განახებთ. ის წვრილი რომ არის, ის არის რაც ძალიან ცუდი დასახვევი არის. ძალიან ბევრი სათამაშოები გვაქვს. ეს მომწონს ყველაზე მეტად, მიცადეთ განახებთ ახლა. ძალიან ცუდი ჩვენება აქვს აქეთ. შუქი თუ არ არის ჩართული, საშინელი ჩვენება აქვს. მიცადეთ. აი. გიждები აი ამ სათამაშოზე, ვგიჟდები. მანათებს. ორი ცალი გვაქვს ასეთი. გამოიქცა. ახ. ორი ცალი გვაქვს მგონი. ხო, ორი ცალი არის, მახსოვს რომ ორი გვქონდა. ხო, ორი გვაქვს, ერთი აქ კიდია და მეორე აქ. იგივენაირი არის ზუსტად. განსხვავება არ აქვს. აი მე ის მომწონს კიდე. აი ეს პატარები. ძალიან საყვარელია ეს ამაზეც ვგიჟდები. ამაზეც კიდე რომელზე ვგიჟდები? ძალიან ბევრი არის აქ, მაგრამ რო გითხრა, ვგიჟდები თქო, ასე არ ვარ. ესეც ძალიან ლამაზია. არა, მძიმე არის ცოტა. და კიდევ რომელი მომწონს? მაქვს სხვადასხვა რაღაცეები. აი ეს მომწონს ძალიან. და აი ეს. აი ესე. ასე გავაკეთე ქვედა მხარეს დაულაგე ესენი და ავამაღლე ნაძვის ხე, იმიტომ რომ ცოტა დაბალი იყო. და არ იყო კარგი. ანუ დაბალი რო იყო, არ ჩანდა კარგად რა. ეს გვაქვს ერთი კიდე ახალი ის გვაქვს დეკორაცია, აი ახალი წლის, აი ეს. ინგლისურის მასწავლებელმა, ვაიმე ინგლისურის მასწავლებელმა მოგიტანა, მე მხარ. მე ძალიან ეს თაროები არ თაროები, არ ვიცი რა ქვია. ესენი არ იყო და მე ჩვენ გავაკეთეთ და მგონი უფრო გავალამაზეთ. ყავას გავიკეთებ თქო ეხა. ყავას გავიკეთებ და დავჯდები დივანზე თქო და ვუყურებ ჩემს ვიდეოებს კიდევ. აი აქ ნახე როგორი სულ სხვა ხარისხი არის ოთახში, სულ სხვა ხარისხი, რადგან განათება როცა არ გაქვს, არ აქვს მნიშვნელობა როგორი განათება იქნება, სულ სხვანაირად აჩვენებს ვიდეო კადრი. და ეხლა სულ განათებაზე სულ სხვა არის. ეხლა რო შევიდე შეგნით სულ სხვა არის, როგორც იყო. ეხლა დავიწყებ გაკეთებას და განახებთ თქვენც ყავის აპარატით. ეხლა ერთი რაღაც მინდოდა გემეჩვენებინა, თმები რა გიჟივით მაგ ნახატი, რომელიც სადაც ვმუშაობ, მე ბავშვმა დამეხატა რაღაცა ახალი 32 მაცივარზე მაქვს დაკრული. ძალიან საყვარელი არის. ხა ყავა უნდა გავიკეთო და რომელ ჭიქაში გავიკეთო, არ ვიცი. ნალექიანი ყავა მაქვს, მაგრამ ნალექიანი ყავა აღარ მინდა. დილით გაკეთებულია და დავამაგროთ ხო აქ. აი ეს. დგას ავარჩევ ჯერ, რომელი ჯგირდა. იყოს ეს ჭიქა. აი ეს. მიყვარს ძალიან. მამალი ყველის. ალექსი ჩასულა მეც ქათამთან დავინახე ხა მეთქი აქ იყო დივანზე იჯდა და თურმე არ მჯდა რა. აი ეს. ეხლა დავიწყებ ყავის გაკეთებას და თან განახებთ. აი ასე არის. და განახებთ. ხო, კამერა იმას მეთქი არ იღებ და აი მეც ვჩვენ ორგით და ეს. ხო, ეხლა ჩავთე ეს ვიკური, სპეციალურად დავაკარი, იმიტომ რომ არ დაიფხაჭოს, იმიტომ რომ ძალიან ნაზი მხარეა ეს. შეგვიძლია ჩავყაროთ აქ ყავა უკვე გამზადებული და შეგვიძლია აქ დასაფქვავი ყავა ჩავყაროთ, ორივე აქვს. და ეხლა დავიწყებ გაკეთებას. ვაჭერთ აქ. აი მე მოიცა. გადავიტანო მეორე ხელში. რა შემიძლია მარჯვენა ხელით, მე ხომ მემარცხენე ვარ. ასე ვუსტად ასე. დავდგათ ეს. ოღონდ ორი უნდა გავიკეთო. არ მაგი. ვაჭერთ დიდი ხანი ამას, რომ გადავიდეს ამაზე, იმიტომ რომ ისე და დასაფქვავზე დასაფქვავი არ მაქვს ჩაყრილი და ვაჭერთ აქ, რომ დაიწყოს. და შემდეგ გრძეს გავაკეთებ, ამოვიყვან. საკმარისია და ეხლა რძეს გავტუფავ. შემდეგ ვაჭერთ აქ. შემდეგ ვაჭერთ აქ. ჩავასხი უკვე რძე ამაში და ეხლა უნდა ავთქვიფოთ. დაველოდოთ და ითქვიფება. დაველოდოთ. ავთუფავ და მოვალ. ასეთი გამოვიდა. არ გამოვიდა ისეთი ქაფით, როგორც მინდოდა, მაგრამ არა უშავს. ეხა იწმინდება და ითიშება. დეკორაციები მაქვს. და ეს გოგრა ანათებს. მოიცეთ, ეხლა განახებთ როგორ ანათებს. ეს საყვარელი არის. მაგიური არის და მეორეც მაქვს ამნაირი ზუსტად. ესენი რო გამოვიწერა, ძალიან დიდი ხნის წინ გამოვიწერე, ეხლა არ გამომიწერია. ერთი გამტყვერი ჩამომივიდა სამწუხაროდ და მერე დავაწეფეთ. დეკორატიული ყვავილი არის და ესენი გამოვიწერა კიდე ეს ხილის და ერთი მეორე შარის შოკოლადის ზეთები. სანათლისთვის წინ ბლოგში რო განახეთ, დიდი მაქვს თქო მისაღებისთვის თქო. ეს უკან რო სანათელს დებთ. სუნი რო აფქვავს, მაგისთვის ვიყიდე. სახელში ძალიან კაი სუნი აქვს ხილის ეს განსაკუთრებით. და ძალიან კაი. აი ესეთი ნებიში არის თან, ესეც მთავარი სანთელი ზემოდან რაც იწვება. სუნი რასაც აქვს. მაგას ვამატებ მზეც. და სხვათა შორის კარგია, ცუდი არ არის. კაია ყავაზე. ყავა ძალიან გემრიელია. ცუდი არის. აი, თან არ მგონი. ამიგეთ, დღან გადავიღე თუ YouTube-ში როგორ უნდა მომძებნო, დავტვირთე Facebook-ზე. რო ზოგმა არ იცის როგორ უნდა მომძებნოს. იმიტომ რომ 534 გამომწერი მყავს ზუსტად 1000-მდე პირველი ეტაპი არის 1000-მდე რო ავიდე, მაგრამ ვერ ავედი 1000-მდე ჯერჯერობით. ამიტომ ზოგს ეზარება გამოწერა. ზოგი არც უყურებს ვიდეოებს. და ასე. ნუ არა უშავს რას ვიზამთ. ყველას ვერ მოეწონები. ასე არის. კომპიუტერი. გაითიშა, არ ვიცი რატო. შევალ YouTube-ზე ისე. რაღაცებს უყურებ ხოლმე YouTube-ის ბევრი ვიდეო ნახე გუშინ და კიდე უნდა ვუყურო, ჩემ ბევრი რამ ვისწავლო კიდეც. რა როგორ გავაკეთო, ანუ ვიდეოები როგორ გავაკეთო. ვნახოთ. მე უბრალოდ ძალიან ბევრი დრო ჭირდება. დრო უნდა გქონდეს, რომ იჯდე და აკეთო. ვისაც დრო აქვს, შეგიძლიათ YouTube-ი გააკეთოთ. ოღონდ სულ ინტერნეტში უნდა იყოთ, რომ ხალხი მოიზიდოთ, ასე ვთქვათ. მე ხა ერთი საათი თუ ვიქნები YouTube-ში დღეში, ვერაფერს ვერ გავაკეთებ საერთოდ. აზრი არ აქვს. ნუ ვერ მივაღწევთ იმას, რაც გვინდა. მნიშვნელოვანია ნახვებიც, გამომწერებიც და მნიშვნელოვანია კიდე საათები, რამდენი საათი გაქვს ნახვა რა. როგორც თავიდან ეტაპობრივად არის 1000 გამომწერი საჭირო, ისე საათები არის საჭირო და ნახვები კიდე რა, იმას უნდა აცდე, რომ მიაღწიო იმას, რაც გინდა შენ. ჩავრთე ეს და გადავალ ახლა კიდე. მე რამდენიმე თვე დაპაუზებული მქონდა და ეგეც ცუდია ძალიან YouTube-ი. მერე ისევ გავაგრძელე. ახალი ვიდეო ესე. ანუ ატვირთული მაქვს ოთხი კაპათი. და ანუ ვინც შეხვალთ YouTube-ზე და თუ დაბალი ხარისხი არის, შეგიძლიათ რომ YouTube-იდან ჩვეულებრივ აამაღლოთ და კარგი ხარისხი იყო, მაგრამ ტელეფონზეც გააჩნია რა ტელეფონი გაქვთ თქვენ. თქვენ თუ გაქვთ ცოტა ანუ ისეთი ტელეფონი, ხო? ხარისხი რა თქმა უნდა არ ექნება კარგი. და ისე როგორი ხარისხიცაა ტელეფონი, ისეთი ხარისხი ექნება ყურებაც რა, როგორც უყურებთ. ხო და აი მე მაგალითად ეხლა მე აი როგორ გადავდივარ განახებთ ეხლა მე, ანუ რომ უფრო მეტი კარგი ხარისხი გავაკეთო. აი ეს არის მაგალითად ეხლა ბოლოს წინა ვიდეო. აი ვაჭერთ აი აქ, აი ამას დავაჭერ და აი ქვემოთ უყურე, აი ამას მივცემთ და ანუ ამებზე გაქვთ დაყენებული თქვენ მაგალითად, აი ყველაზე მაღლა უნდა დააყენოთ ოთხი კაპაზე. რასაც აწერია და ხარისხს უფრო აუმჯობესებს. ეხლა მე რო ჩამოვწვევ ქვემოთ ხარისხს აღარ გააუმჯობესებს. უფრო დაბალი ხარისხის ვიდეო იქნება და ყურებაც კიდე დაგეზარება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც უფრო კარგი ხარისხისაა ვიდეო და მაღალხარისხიანია და კარგი გადაღება აქვს, ყველა უყურებს და ყველას მოწონს, თორე ცუდი ხარისხი როცა აქვს ზოგადად ვიდეოს, არ მგონია რომ ჩართონ და უყურონ, იმიტომ რომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ. ბოლოს წინა ვიდეო არის ახლა ჩემი 15 წუთიანი და ვიძახი რომ 10 წუთი მაკიაჟს ვიკეთებ და 5 წუთი ვლაპარაკობ თქო. იმიტომ არის 15 წუთიანი ვიდეო. ეხლა ჩემ ვიდეოებს ვუყურებ. ეს ვიდეოც დევს უკვე. რა გამოვიწერე ეგ ვიდეოც დევს, ამის შემდეგ არის. ხან ბევრს უაზრო რაღაცას ვიძახი კი. არ იყო საჭირო ხო ესე რომ მეთქვა. უბრალოდ აუცილებელია მზის დამცავი რომ ყოველთვის წაისვათ. ყველგან. ყველგან და ყოველთვის. თქვენ გაგრძელებას უყურეთ თქვენ. ეხლა დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში შემოგერთდებით და თუ არ დაგეზარებათ არხი რომ გამოიწეროთ. და ან გააზიაროთ, ან დაგვილაიქოთ, როგორც შეგიძლიათ. ყველაფერი დახმარება არის ჩვენთვის. დაგემშვიდობებით. კარგ დღეს გისურვებთ, ნახვამდის..